जो कि यार ना मैं चावस तार मार के यार उठ दूँ बेटा जावारी सीने होगा जावारी सीमा के लिए बोरा दी ना मेरे चावस का कुछ नहीं करता करके तुम कुछ नहीं करते ना बोरा के यार मैं कह रहा हूँ जीवन की चावस के पेड़ 1992 წლის იანვარში რუსთაველის პროსპექტზე დემოკრატიულად არჩეულ ხელისუფლებას ამხობდნენ. ეს აღორი მიგდე ექემი და ულტიმატუმი შეიცვალა. არავის არი გაფრენა სადაც უნდა. ის უნდა დაპატიმრებული იქნას, გათავდა. ყველა დრო გავიდა ულტიმატუმის. მე მადადებს ბავშვები, თორე მაგას ამ ცოცხალს ამ ძლეს 20 შემდეგ იგდებ ფეხეთში. 12 საათზე მოიყვანა სასტუმრო თბილისში. ეგ არის ბოლო ლაპარაკი, თორე გადაბუგული იქნება ყველაფერი. 6 იანვარს გამთენიისას პრეზიდენტმა გამსახურდია უზენაესი საბჭოს შენობის დატოვება გადაწყვიტა. უზენაესი შენობიდან პარკი ჩვენ დავდოთ. უზენაესი საბჭოს შენობას და ვიდეო. 6 იანვარია, გამთენია. პრაქტიკულად ალყა პარლამენტის შენობის გარეშე არის განხორციელებული ერთადერთი ადგილი არის ლესელიძის ქუჩა ალყა ვისგან ნიაგვიტი საბჭო თუ რა ქვია სამხედრო საბჭო პუჩისტები დავაქვათ მოდი ესე ერთადერთი ადგილი არის იქ ღამე სადღაც 12 საათია მე მგონი იმელი შენობაში იყრიბება იმდროინდელი პუჩისტების შეერაღებული დაჯგუფებები სხვადასხვა წარმომადგენლები რომ იქაურობა უნდა გადაიკეტოს რა. ქრისტე ჩობის წინა იმდილას პრეზიდენტის კოლონას ცეცხლი რამდენიმე ადგილას გაუხსნის. მათ შორის მეტეხის ხიდზე. ამ ხნის მანძილზე ამ ქვეყანაში არც იმ 6 იანვრის მსხვერპლი მოგვიკითხავს და არც დამნაშავეები. გამოვედით. ორი ავტობუსი იყო. ეს ავტობუსები მთლიანად შეიძლება. ისე რომ თითქმისში გაქანება შეუძლებელი იყო. ავტობუსში იყვნენ ქალებიც, კაცებიც, დეპუტატებიც, არაბები, პაპებიც, იარაღიანი ადამიანებიც. სხვადასხვა რომ დასავლეთ საქართველოში მე მივიღე დავალება პრეზიდენტისგან, რომ შემესრულებინა ეს ყველაფერი და მე მიყვებოდი ამ კოლონას დავაწყე უზენაეს საბჭოში. კოლონა 54 მანქანა იყო ამ კოლონაში და დაახლოებით 2 ავტობუსი. ამ ვეტერით 600 მეტრით წინ მე მივდიოდი. წინ მივდგოდი ამ კოლონას. ჩვენ რა თქმა უნდა დავდებით უზენაეს საბჭოს შენობა, გავედი ბეზოში, სადაც იდგა ავტობუსი. ავტობუსი ძველი გაფრად სოხუმელი იურა გაგუა. მოიყვანეს იკაროსი და მეუბნებს მეგობარი გოჩა ბახემელი და იურა გავდივარ. როგორ ვიტყვი რასია გავდივარ? პრეზიდენტის ძალება გავდივარ. სად? ქუთაისში უნდა გადავიტანოთ ის. ბრძოლ. მე უთხარი ახლა მე რიგითი ვიყავი და რე უნდა უთხარი ეს იკაროს ვინცა იყოს? მე წაიყვანე შენს მეტი. და ბოლოს ამ ავტობუსში შევედით. მე და თამაზი გაგულია. თამაზი დადგა ზღვისთან ახლოს გვერდით. მე კი შევიწია შუაში და ჩამოვჯექი. ჯი ის ავტობუსი ბატონო შემოდა. წამოვიდი. პრეზიდენტის ეკიპაჟ მომაშორეს მეთქი. ხოდა 20 წუთის მერე ვიღაცამ პრიკაზი დათო წავიდეს ძღონიო პირველი გავიდა ბეტერი გოჩაბახია გაყვა ზვიადი მაგის მსხოს გიორგი აღაცერე ხო მერსედეს
გაყვა მესამე და მეოთხე გავყენინე. ქალაქის საბჭოს მოუარეთ ასე წინ წინ ჩავუარეთ მე მიხოლ მოხოული გზები და გავედით ხიდთან. ხიდთან გავედით და გაიხსნა ცეცხლი. გადაკეთილი ქონდა ბეტონებით დასავლეთ. ხო, ახლა მეტახვიდეს გაივლით და დასავლეთ მოხვდა და მე ქუთაიზე მაგეთ მხარეს მოხვდა. ის მხარე ქონდა რომ გადაკეთილი ფირა არ წასულიყავი. იქ იყვნენ მიფარებული, დაფარებული არის. ო და გავხსნა ცეცხლი. მე რომ ბიჭები ამბობენ, ვინც ცოცხალია, შენო უცბად გინდოდაო დაბრუნება. და უკან დაბრუნებისთვის დამირწია ბოც. მობრუნება მინდოდა. ო და იმ დროს ჩამწხრე და მის პირ აღადგინა მასას. გაჩერებული ავტობუს, რომელიც მშვენიერი სამიზნე იყო შუა განათებულ ადგილზე თავის ფუტელიტერის ავტობუსი კარგად ჩანდა სიმღერაში. სამ მხრიდან გვესროდნენ. თუ შეიძლება მეშვება, მაგრამ ხმის მიხედვით თუ ვიტყვით, ალბათ იყო ავტომატები და ხელის ტრაქტორი. მე შემიძლია რომ ჩემს გვერდი ჯდომი ახალგაზრდა სამხედრო პირი როგორ დაიჭრა და სამსახურო იქვე ადგილზე გარდაიცვალა. ეს ხდებოდა წამების განმავლობაში. სრულად რომ დაიწყო ცოტა ხნის შემდეგ, როდესაც ავტობუსი უკვე იწელებოდა ხალხი. ფანჯრები ჩაიმპრა ავტობუსის როდქონ და რამდენიმე შეერაგებულმა გადაყოლია ფანჯრიდან და საპასუხოდ რამდენიმე გასროლა იყო სულ. თუმცა ეს კი ვიყვირე რომ შეწყვიტა სროლა, იმიტომ უაზრობა იყო თვილასად მეტად აღიზიანებ ავტობუსში ხარ და ჩემს უკან გურამაბსამდე ის და რომელსაც თექნები ტყვია მოხდა და ეხლაც სხეულში აქ რამდენიმე. ასე დროს ჩამოვედი მე და რეზო ვნახე. რეზო მეუბნება ის მოკლესო. თამაზი კი არა, ჩვენის ძღოლი. იურა იყო მაგარი კაცი, გაგუა, მაგარი. მივედი გასისხლიანებული ასე მანქანასთან აქტარი გადადებული ღუზზე, ხო და მივედი და ვაკლაცემ სისხლიანი მიტუცი და მესვარა და მე პატიცემ მახშობს იმ კაცის და დავრუნდი ახლა რა უნდა მექნა. მე სისხლი გასხვილმა შემზეგი ავტობუსიდან გამოსვლა. ავტობუსიდან რომ გამოვედი შემნიშნე თამას გაგულია ძირცეკდო დაჭრილი. თხოვე ჩემს მეგობარს, რომელიც იქვე იდგა ვლადიმერ მირცულავას უზენაეს საბჭოს დეპუტატს დახმარებოდა და თავაზი სადმე ვინმეს ოჯახში შეგვეყვანა. მივდივარ დაგვეძებენ გაშმაგები, ხო და მივადეგით ძველი ერეკლეს დროინდელი ეზოს აი დორს ეძახიან რუსები, წყალს ეძებენ ბიჭები, ახლა ეს მობანო. ასე დროს ის იქვე გარდაიცვა. იმ მომენტში, როდესაც ჩვენ გვესროდნენ, მე შემნიშნე ბეტერები მიახლოვდებოდა. ბეტერები მოტრიალდა და იქიდან იმ ადგილისკენ დაიწყო სროლა, საიდანაც გვესროდნენ. შემდეგში, როგორც აღმოჩნდა, ეს იყო გოჩაბახია. გოჩაბახია რომ არა, მთელი შემადგენლობა იმ ადამიანებს, ვინც იჯდა იგარუსში, ყველა იქნებოდა დახოცილი. სანამ ავტობუს დახვრეტა, მე მივდივდი წინ ბატარეებით. შეუმოვიდი ამ კოლონას თავში. ამშალხებთან აღმოსული დაიწყეს სროლა შამეხიდიდან. ანუ მოხამდეს რომელს მოხდა ჩვენ დაბლობები, მე კანტოზიანი დამხობდი, მაგრამ მაინც ისე და პრაგმატულად მესმოდი. ამ მიუხედავად ამისა ჩვენს გავანადგურეთ ისინი. ამ დროს დავენახეთ მობრუნდით სადაა კოლონა არ ჩანს. ეს ბეტონში სიტუაცია წესდები დავბრუნდით უკან. დავხედავთ რომ ხიდზე იხმეტება ავტობუსი. ავტობუსი ხიდის შემოსასვლელში დაახლოებით მარჯვენა სანაპიროსთან ცოტაოდნავ გაცდებული თავზე ეხლა არის ტროლეიბუსის
საფერები აპარტკულებს იმაშენო და აქედან გურაბის თავდა იდა დაახლოებით 10 კაცი შავში ჩაცმულები ყუთები ასე ჩავალები ასე მიხვდით რომ ეს არებნი ჩვენები ცოლები ორაპორაშვილი ზაზავა ფათ სვანად ბოგა ხაინბრავა ბევრი დაახლოებით ფარმაკოლოგიაში სამფერმის ასე დაახლოებით სამფერმი მოდა ფენდროვი რიცოდი ეროვნული დრომიდანი ცნობილი ყველას ვიცნობ დაც სახეზე დაინახეთ ესეთ ხილვადობა რამან ფილზე იყვნენ დაახლოებით რომ დაინახეთ დაახლოებით 15 მეტრის მაღლობზე მივახლოებით როცა დავაცხებიერეთ გასაკეთებდნენ გაუცხებით ცეცხლი 14 ადამიანი დაიღუპა უშუალოდ ავტობუსის აქ დაღუპულების შესახებ მაშინდელმა პრესამ ცნობები არ შემოინახა რამდენიმე წლის შემდეგ დაფარულის რაღაც დეტალების გამხალა ჯაბა იოსელიანმა გადაწყვიტა წიგში სამი განზომილება. გვერდი 79. 6 იანვარს გამთენიისას გაიქცა ბუნგარიდან. ტრასაც არიელია. ჩვენი პატრულის არ ჩანს. ტეხ განგაშს. ზაზავებ ხოთა კრებს ბიჭებს და იქითკენ მიიჩქარის. დევიატკა და გოგას მეგობრები მოედნისკენ მიდიან. გვერდი 80. თათრის მოედნის გასასვლელთან გიასვანაძის და დევიატკას ბიჭებს ცეცხლი გაუხსნიათ. გვერდი 59. გოგა ხაინდრავა გამოჩნდა 10-ო თბილისელ ბიჭთან ერთად. ციხიდან გამოსვლის შემდეგ არ მინახავს. შეარაღებულები არიან. გოგა რატომღაც მათ დევიატკას ცხრიანს უწოდებს. სამი განზომილება ჯაბა იოსელიანმა 1986 წელს დაწერა. წიგნი მალევე გამოიცა. ავტორის გარდაცვალების შემდეგ ხაინდრავამ ინტერვიუებში კატეგორიულად უარყო მეტეხის ხიძე მიმავალ ავტობუსზე თავდასხმაში მონაწილეობა. ვინც ამას ამბობს რევანშისტია და ვერაფრით მაპატია ზვიად გამსახურდიასთან დაპირისპირება. ვიმეორებ ციხეში უკანონოდ ვიჯექი და მთელმა მსოფლიომ სინდისის პატიმრად მაღიარა. როცა გამათავისუფლეს თბილისი დაბომბილი და დანგრეული იყო. მე კი 16 დღის ნაშიმშილარი, ქუჩებში ძლივს დავდიოდი. გარკვეულ ჯგუფთან, გასამხედროებული, პარამილიტარულ ჯგუფთან ერთად მივდივარ იმ მიმართულებით, კამერა მაქვს ხელში. ვერ ვართ ყოფილი ეხლანდელი მეიდანი. დიახ, დიახ. მაშინდელი მეიდანიც. 12 კაცია სულ ამ ჯგუფში. სადღაც ზუსტად საათი არ მახსოვს. ჩდება ჯერ ხმა გვესმის, რომ მოდის დიდი რაღაცა ხმაურით მოდის კოლონა. ჩვენ მივხვდით, რომ ეს ზვიად გამსახურდია, იმიტომ რომ ძალიან დიდი მანქანა იყო რაღაც. აი ამ კოლონამ ჩაიარა. ჯერისეთი მაგის არც თავი ქონდა არავისი გაჩერების ისეთი მძლავრი ჯგუფი იყო და არც სურვილი არ ქონდა და არც თავში არ მოსვლი არავის. ამ კოლონამ გაიარა. ჰა? აბა რა მოხდა ბატონო? ამ კოლონამ გაიარა. დიახ. ის ავტობუსები, რომელზეც თქვენ ლაპარაკობთ, წამოვიდა ერთი 20 წუთში. იმ ავტობუსებს გადაუდგნენ სამხედროები და ვინ იყვნენ? სხვადასხვა დაჯგუფების ხალხი იყო. თქვენ არა? არა, მე კამერით ვიყავ. დიახ. გადაიღეთ? ვერ გადავიღე ბნელოდა, მარტო ხმები ისმის. ხანდრა აი რა არ იყო თუ კანდა? დიახ, შავი ფულკა, ცოა შავი ის ქონდა. დი, არავეთ იყო და. არავეთ იყო და ეს ვარდა. ალბათ. როცა ჩვენ გავხსენეთ ცეცხლი ესე მე მოვიტანენ, არა ჩვენ წამოვედით ამავე ავტობუსზე, ავტობუსში ამავედი. და ნახე სურათი ნაცეკი იყო რა, ძალიან დახვედრილი იყო ავტობუსი, ძროლი იყო. ასევე გადარჩაშა, 29 ქონდა მოხვედრილი დაბუას. ალბათ კარი იყო და თავი აუწერე, თვალები დაუხუჭე და დაჭრილი. ერა ვარ ირდი ხაც მერა. მოიცა, ეს კრარ. რავი გადაჭრილი ეს აუბრა როგორ გამწვა. აჩ. ამიშენ მიარი რა. კარგი გადაჭრილი. ეს მე ის ზვანი ახსენო ხაშვილი. მაგრამ ზუნიმან ახერხოს. ასკოიკე როგორ აღდგა ამას მეშინი რა ამ ყოფილი არ დარჩეს მე. ოჯიშთა ქვიდო რა ადგილასა. 14 ადამიანი დაიღუპა უშუალოდ ავტობუსზე. მოიცა ზუსტად.
ხალიც იყო გარდაცვლილი, კაციც იყო გარდაცვლილი, ახალგაზრდაც იყო გარდაცვლილი. იქ ესვენა ჩვენ რო გამოვიდა. იო, იქ იყო ჩამოსვენებულები რა თქმა უნდა. აი ჩვენ რო ჩამოვიდა. ხო, მერე აქეთ რო ჩამოვიდი ის გაუსუნთავი ატყვალებენ, კუტრები ესვენა დაფარა. მეუბნებო, საქართველოში მოხდა ისეთი რამ, რაც მსოფლიო ისტორიაში ჯერ არ მომხდა. სახელმწიფო მოხდა არა სამხედრო გადატრიალება, არა სახელმწიფო გადატრიალება, არამედ კრიმინალური გადატრიალება. ვინაიდან ისინი, ვინც ეს გადატრიალება განახორციელეს, იყვნენ კრიმინალები, ჩვეულებრივი სისხლის სამართლის დამნაშავენი და არა პოლიტიკოსები ან სამხედროები. და ყველაზე მეტი, რაც მე, რამაც მე აღმაფრთოვანა, ეს არის ის, რომ ქართველი კაცისთვის ღირსება არა ტერიტორიული მთლიანობა, არა გასაჭირი, არა სიკვდილი, არა ახლობლების დაჩაგვრა, ღირსება აღმოჩნდა ყველაზე მნიშვნელოვანი. და მე დოგიქვის შედეგები, ვინაიდან ყოველგვარი იმსახურებს იმ ხელისუფლებას, რომელიც მას ჰყავს, საქართველოს რამდენიმე დამიმსახურებულებს. უბრძოლველად მივიღეთ თავისუფლება, ზამზარეული თავისუფლება და ამიტომ ის